ამ ზაფხულს უკვე მეორედ ჩარგალში ვაჟაობა აღინიშნება. ტრადიციის მიხედვით ქართველები საყვარელი მწერლის სახლმუზეუმში 14 ივლისს იკრიბებიან. წელს ვაჟაობა ჩარგალში შეკრებილებს ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. ამის გამო სახალხო დღესასწაულზე არ გამოჩენილა პრეზიდენტი და პირველად ამდენი წლის განმავლობაში დღესასწაულმა ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ცოტა ხნის წინ ვაჟას სახლმუზეუმის დირექტორობიდან გაათავისუფლეს ვაჟას შთამომავალი ლელა რაზიკაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო ვაჟაობის ორგანიზატორი. ხელისუფლებამ კი 14 ივლისის შემდეგ დღეს 25 აგვისტოს მეორე ვაჟაობა დანიშნა. ღონისძიებები ჩარგალში 12 საათიდან იწყება.